Დაპირ ეთერში გვერდდება ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე. ქალბატონო ეკატერინე, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. ქალბატონო ეკატერინე, ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა უწყებათა შორის საბჭოს გადაწყვეტილება შეზღუდვებთან დაკავშირებით, ასევე ცნობილია რეკომენდაციები წინასაღდგომ და აღდგომის შემდგომ დღეებთან დაკავშირებითაც, ასევე ვიცით რომ მესამე ტალღის პიკს ველოდებით მაისის დასაწყისში. მოსალოდნელია თუ არა და რა შემთხვევაშია მოსალოდნელი უფრო ფართომასშტაბიანი შეზღუდვები? Მნიშვნელოვანი იყო დღეს გამართული მსჯელობა საბჭოზე, რის შედეგადაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, თუ როგორ იქნება ის სააღდგომო დღეები ქვეყანაში, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ პანდემიის პერიოდში. ამ პერიოდში ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ როგორც შარშან საეკლესიო მსახურება გაიმართება ყველანაირი დაცვით ეპიდემიისთვის, ნაკლები რისკის მქონე ღონისძიებები, ასევე სასაფლაოებზე ჩვენ გვესაჭიროება ნაკლები აქტივობა, რაც აუცილებლად ასევე იქნება დაცული საპატრულო პოლიციის მხრიდან. ასევე გადაწყვეტილება არის მიღებული მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვასთან დაკავშირებით, რაც ვთვლით, რომ დააგდებს იმ მობილობას, რომელიც ზეგავლენას ახდენს ეპიდემიის გავრცელებაზე. ის შედეგები, რომელიც ჩვენ დღესდღეობით უკვე გაგვაჩნია, გულისხმობა პირბადის ტარებას და ასევე სხვადასხვა მასობრივი ღონისძიებების ჩატარებას, არსებული გამკაცრებული ღონისძიებებით და მონიტორინგის შედეგად მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული. ღონისძიებები შედარებით ნაკლები რაოდენობის იმართება და ასევე 70%-მდე არის აწეული პირბადის ტარების მაჩვენებელი, რაც აისახა, რა თქმა უნდა, ინფექციის გავრცელების კოეფიციენტზე. და თუ ჩვენ წინა პერიოდში ვაკვირდებოდით 1.59-მდე ინფექციის გავრცელების კოეფიციენტზე, დღეისათვის ეს მაჩვენებელი არის 1.2. აქედან გამომდინარე, ჩვენ კიდევ ერთხელ ვწმუნდებით, თუ საზოგადოების დამყოლობა და თვითშეგნება და ასევე სოციალური პასუხისმგებლობა იზრდება ყველა იმ ღონისძიებასთან მიმართებაში, რაც უზრუნველყოფს უსაფრთხო ეპიდემიოლოგიურ გავლენებს, ჩვენ შეგვიძლია მართოთ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია იმგვარად, რომ ქვეყანა არ დადგეს ისევ გამოწვევის წინაშე და ჩვენ არ გვქონდეს ისევ ძალიან მკაცრი ლოკდაუნი ქვეყანაში და შესაბამისად ამან არ მიაყენოს ზიანი ჩვენს ეკონომიკურ განვითარებას. და მაინც უნდა კითხოთ, თუ დადგა ამის საჭიროება ყველაზე ცუდი სცენარისთვის, რამდენად არის მზად დღეს ჯანდაცვის სამინისტრო? ჯანდაცვის სამინისტროში დღეს დილითაც გაიმართა შეხვედრა კლინიკებთან, სადაც ჩვენ დავიწყეთ განმეორებითი მობილიზაცია და რეალურად ჩვენ გვაქვს კარგი მაგალითი მეორე ტალღის პერიოდში და შესაბამისი გამოცდილებაც. ჩვენ მივყვებით სწორედ იმ სურათს, რითაც სექტორი დახვდება სრულიად მომზადებული მესამე ტალღას, თუმცა მერწმუნეთ, ჯანდაცვის სექტორისთვის ყველაზე რთული და არასასურველი წარმოსადგენი არის, რომ მესამე ტალღა ჩვენ გვქონდეს იგივე სირთულის, რაც იყო მეორე ტალღა. აქედან გამომდინარე, ჩვენ კიდევ ერთხელ ვთხოვთ და მოუწოდებთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ დაიცვან სოციალური დისტანცია, მაქსიმალურად შეეცადონ, რომ ატარონ პირბადე და ასევე ის პირადი ჰიგიენა, რომელიც არის მოწოდებული ჯანდაცვის ორგანიზაციების მხრიდან. გასაგებია. ქალბატონო ეკატერინე, აუცილებლად უნდა გკითხოთ გარდაცვალების შემთხვევების ზრდასთან დაკავშირებით. ბოლო 24 საათში გვყავს 18 გარდაცვლილი სამწუხაროდ. რამ გამოიწვია ამ შემთხვევების ზრდა? გარდაცვალების შემთხვევების ზრდა პირდაპირ პროპორციული არის ინფიცირებულების რაოდენობის. თქვენ იცით, რომ მსოფლიო მაჩვენებლით ეს პროპორცია არის თითო 100 დაინფიცირებულზე 1-დან 2-მდე გარდაცვლილი. საქართველოს კოეფიციენტი არის 1.3 და აქედან გამომდინარე ის რისკი, რომ ყოველ 100 გარდაცვლილზე ჩვენ შესაბამისი გარდაცვალების კოეფიციენტი გვქონდეს, რა თქმა უნდა, დგას მუდმივად. სწორედ აქედან გამომდინარე არის გამძაფრებული ის მოწოდებები, რომელიც ჩვენ გვაქვს. მნიშვნელოვანი არის მაქსიმალურად შევეცადოთ და შევაჩეროთ ინფექციის გავრცელება, ვინაიდან ეს პირდაპირ აისახება უკვე ლეტალობის მაჩვენებელზეც. და აუცილებლად უნდა გკითხოთ ვაქცინაციასთან დაკავშირებითაც. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დღევანდელი მონაცემებით, ვაქცინაციის დაწყების დღიდან ჯამში 38.553 პირი აიცრა, რაც არ არის მაღალი მაჩვენებელი. თქვენი აზრით, რა დამატებითი ღონისძიებებია საჭირო იმისთვის, რომ ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესი დაჩქარდეს?
Დიახ, რა თქმა უნდა, საჭირო არის მეტი კომუნიკაცია, რასაც ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვცდილობთ. დღის მდგომარეობით ჩვენ ინტენსიურად ჩავრთეთ საჯარო სივრცე იმ კომუნიკაციაში, რომ მათთან დასაქმებული პირები, რომლებიც 45 წელს ზევით არიან, იქნენ მაქსიმალურად აცრილები. ამ ეტაპისთვის ჩვენ გვაქვს მონაცემები, რომ საჯარო სივრცეში ჩვენ გვყავს დასაქმებული 100,000-მდე მოქალაქე, რომელიც არის 45 წელს ზევით. Შესაბამისად, ისინი დღევანდელი არსებული კალენდრით ექვემდებარებიან ვაქცინაციას და ძალიან მნიშვნელოვანი არის კოლეგა მინისტრების აქტივობა ამ მიმართულებით, რათა მათ მოუწოდონ და აჩვენონ სათანადო მაგალითი თავიანთ ქვეშ დასაქმებულ უწყებებს და თანამშრომლებს, რომ ისინი ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში, ვინაიდან ეს არის ერთადერთი ყველაზე ეფექტური გზა იმისათვის, რომ ჩვენ შევამციროთ როგორც ინფექციის გავრცელების კოეფიციენტი, ასევე ლეტალობის მაჩვენებელი, რომელიც თქვენ ამ წუთას ახსენეთ. Და ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ მუტაციურ COVID-19-ზე, რომელიც ინდოეთში დაფიქსირდა და რომელიც გავრცელებული ინფორმაციით ვირუსის ძველ ვარიანტებთან შედარებით 50% უფრო სწრაფად ვრცელდება. რა შეგიძლიათ გითხრათ ეგრეთ წოდებულ ინდურ შტამთან დაკავშირებით? რით განსხვავდება ის სხვა შტამებისგან და არის თუ არა ის დღეს როგორც მსოფლიოსთვის, ისე საქართველოსთვის მთავარი საფრთხე? Რა თქმა უნდა, ინდური შტამი გახლავთ როგორც მსოფლიოსთვის, ასევე საქართველოსთვისაც მთავარი შტამია. ამ მიმართულებით ჩვენ გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯები, როდესაც ორი კვირის წინ ჩვენ მკაცრად ვაკონტროლებთ უკვე ინდოეთიდან შემოსულ მოქალაქეებს და მათ მიმართ არის დაწესებული განსაკუთრებული შეზღუდვები ქვეყანაში შემოსვლის შემთხვევაში და ასევე მაქსიმალური კონტროლი. ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ მაქსიმალურად შევძლოთ და მოვახერხოთ, რომ ეს შტამი საქართველოში არ დაფიქსირდეს, ვინაიდან გიდასტურებთ ამ შტამს ახასიათებს განსაკუთრებით სწრაფი გავრცელება და ასევე მძიმე გამოსავლები. დიდი მადლობა, ქალბატონო ეკა, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. ჯანდაცვის მინისტრი პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს. ქრონიკაში კი